შუთყვავილას დროს, რაც ყველაზე მეტად გასათვალისწინებელია, ტემპერატურის დამწევად არ გამოიყენოთ იბუპროფენი, დაშვებულია მხოლოდ და მხოლოდ პარაცეტამოლის გამოყენება. გამონაყრის ელემენტების დასამუშავებლად არ გამოიყენოთ ბრილიანტის მწვანე. უზრუნველყავით ამ თითოეული ელემენტის ჰიგიენა განსაკუთრებით ხშირი ბანაობით, რათა თავიდან აიცილოთ დაინფიცირება, რომელიც შემდგომ აუცილებლად დატოვებს ნაწიბურს კანზე. ბავშვის გარეთ გაყვანა, სკოლაში ბახში გაშვება შეგიძლიათ მას შემდეგ, რაც თითოეული ელემენტი დაიფარება ფუფხით და როგორც წესი ეს ემთხვევა მე-5-მე-7 დღეს და ბოლოს თუ შეგიძლიათ და ხელმისაწვდომია აუცილებლად აცერით ჩუტყვავილას საწინააღმდეგო ვაქცინით.